მეტაკვე 3-2 Apple Vision Pro, ორი უახლესი VR მოწყობილობაა, რომლებიც იდეაში შერეულ რეალობას გვთავაზობენ. Თან ორივეზე ეგრეთ წოდებული ხელის ტრეკინგი გვაქვს. Რაღაცნაირი მსგავსი ფუნქციები, მაგრამ საკმაოდ დიდი სხვაობა ფასში. ხო და რატოა ეს სხვაობა ფასში, მოდი დღეს ერთად გავარკვიოთ. Zogadat zan rtuli am ori modeli sertmanitan shedareba. Kii ragas nazil shi irtna eri tipebi arian, magram sabolo jamshi sakmaot ganzkhodebian da chemi azrit chergjerobit. Vision Pro upro, rogor gitqvat ai produktiolobazea gatruli da Meta Quest 3 kide upro gasartobis sashualeba. Anu vechtebi maksimalurat ro eseti obyektori shedareba gavaketo, imiton rom VR moqobiloba zogadat ver viqenep, verts tamashebistvis, verts samushaot da amitomats rakhan orive maqs katestili, ese pirdapir shevadareb და გეტყვით რომელი რაში ჯობია. Და მოდი ჯერ დავიწყებ რა თქმა უნდა დიზაინზე და აწყობის ხარისხზე საუბარს და ჯერ Vision-ს გადავდებ ცალკე და ვილაპარაკებ Meta Quest 3-ზე. იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს ძალიან მარტივი, უბრალო, მინიმალისტური დიზაინი აქვს და როგორც ყველა და დანარჩენი VR მოწყობილობა, ზუსტად იგივენაირად გამოიყურება. Რა თქმა უნდა, მთლიანად პლასმენისგანაა დამზადებული და ჩემი აზრით საკმაოდ დიდი პლუსია ეს. პირველ რიგში მით არის პლუსი, რომ წონა ასე თუ ისე მსუბუქი აქვს და შესაბამისად სახეზე როცა კვიკეთია, ამ ადგილას ნაკლებად გვაწვება და დისკომფორტი ასე თუ ისე არ გვჭდება გრძელვადიანი გამოყენების დროსაც კი. Და ასევე კიდე პლუსი არის ის, რომ მირთმა მორთმას პრინციპში უძლებს და რომც ვერ გაუძლებს პლასმასია და უფრო იაფია რა თქმა უნდა ამის შეკეთება შემდეგში და ასევე აი რაც არ უნდა იყოს იცი რომ მაინც ბევრი არ გაქვს ამაში გადახდილი და მაგიდაზე როცა დებ ნუ ჩოლებრივად დებ და Vision-ს გინდა არ გინდა იცი რომ საკმაოდ ბევრი გადაიხადე და მაგიდაზე ძალიან ნაზადებ იმის მიუხედავად რომ ალუმინი აქვს ქვედა მხარესაც და უფრო მეტად გამძლე ალუმინი ვიდრე პლასტმასი Vision-ს რაც შეეხება კიდე, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად Apple-ის სტილშია ყველაფერი გაკეთებული. ძალიან დახვეწილი, მინიმალისტური, ლამაზი და პრემიალური დიზაინი აქვს და მასალებიც რაც გამოიყენა, იგივენაირად პრემიალურია. ანუ პირველ რიგში აქვს ალუმინი, გვაქვს შუშა, რა თქმა უნდა, შუშას ზევიდან აქვს ეგრეთ წოდებული ლამინირება გაკეთებული, მაგრამ ლამინირება იმისთვის გააკეთა იფთმა, რომ დავარდნეს შემთხვევაში მთლიანად არ დაიმსხვრეს და ამ ლამინაციამ უბრალოდ ლამინირებამ შეკრას ეს ყველაფერი და მოკლედ ლამაზად გატყდეს. მოდი ესე ვიტყვი რა პირდაპირ, მაგრამ რა თქმა უნდა, რახან ლამინირებულია, უფრო მარტივად იკაცრება და ცოტათი უფრო მეტი მოფრთხილება სჭირდება აი ამ წინა პანელს. მირთმა მორთმას როგორც გითხარით, ესეც რა თქმა უნდა უძლებს და უფრო მეტად უძლებს ვიდრე Meta Quest 3, მაგრამ ისე და ისე ამ ხელა თანხაროსა გაქვს გადახდილი ამაში, კიდე არ გინდა მაინც სხვანაირად უფრთხილდები და სხვანაირად დებ მაგიდაზე. ასევე კიდე ბევრი წვრილმანი რაღაცა თუნდაც ერთს იმას ვახსენებ, რომ აი აქ Meta Quest 3-ზე ქვედა მხარეს გვაქვს ეგრეთ წოდებული სატრიალებელი, რომელსაც როცა ვატრიალებთ, თვალებს ვარეგულირებთ, ხო, ჩვენ ზომაზე რომ მოვირკოთ, მაგრამ ამას ეკოლაფერი ავტომატიზირებული აქვს, რაღაც პატარა მოტორები აქვს შაშანებული, შესაბამისად როცა იკეთებ, ავტომატურად ასწორებს თვითონ ყველაფერს და აი სწორედ ეგ არის როგორ გითხრათ, Apple Ways ეძახიან ხოლმე, ანუ Apple-ი რო სხვანაირად აკეთებს რაღაცებს, სწორედ აი ამით გამოირჩევა ხოლმე სხვებისგან. ასევე რა თქმა უნდა, სტრეპზეც უნდა ვილაპარაკო. პირველ რიგში მას აღნიშნავ, რომ აი 5-დან ვერა სტრეპებიც მოყვება ხოლმე. ჩემი აზრით ეს არის ყველაზე ლამაზი და პრემიალური სტრეპი. რა თქმა უნდა, კომფორტული დიდათ არ არის, ყოველთვის მე ვერ ვიყენებ ამას დიდი ხნის განმავლობაში და საკმაოდ მალევე დისკომფორტი მაქვს დაახლოებით 10-15 წუთში, იმიტომ რომ მთელი წონა სახეზე რომ მოდის, ეს ვერ იჭერს და მერე უკეთებ მეორე სტრეპს, რომელიც იგივენაირად გამოიყურება და შესაბამისად დიდი სხვაობა მერე ეს სტრეპებში აღარ გამოდის. მაგრამ ესეც აი ამას როგორც კი ეხები და აი ამ სატრიალებელს რო ეხები, როდესაც ატრიალებ, რომ ეს უკანა ნაწილი მოირგო, აი ამაშიც ხვდები, რომ საკმაოდ პრემიალური ნაწილია ესეც კი. ამიტომ ამ შემთხვევაში Apple ჯობია. ამ სტრეპს რო თავი დავანებოთ, ზოგადი ერგონომიულობა რო ავიღოთ, ორივეზე დაახლოებით ერთნაირია, იმიტომ რომ ნუ სახის ფორმას იმეორებს მაქსიმალურად ორივე, მაგრამ ისე და ისე, რადგან ეს საკმაოდ მძიმეა და ეხლა ხელში რომ მიჭირავს, ძალიან მძიმეა, სახეზე დიდი ხნის გამოყენების შემდეგ საკმაოდ დიდი დისკომფორტი მაქვს ხოლმე მე პირადად და არა მარტო მე,
ძალიან ბევრი უნდა დაწერა სწორედ ეგ. ამიტომაც ეს ჯობია ერგონომიულობით. ხოლო ელემენტს რაც შეეხება კიდე, ალბათ გეცოდინებოთ რომ MetaQuest 3-ში ელემენტი თვითონვე ჩაშენებული აქვს და შესაბამისად დაახლოებით 1 საათიდან 1.5 საათამდე თუ გვაქვს ამის მაქსიმალური მუშაობის დრო. რაც ჩემი აზრით სულაც საკმარისია, იმიტომ რომ VR-ის ცოტა უფრო მეთხნიანი გამოყენება ასეთვის დისკომფორტია და რეკომენდებული ჩემი აზრით არც არის. ამ შემთხვევაში კიდე იცით რომ უნდა იყოს შეერთებული აქ თავისი ელემენტი, მაგრამ იმ ელემენტის დახმარებით 4-5 საათამდე მუშაობს რაღაც მომენტში Vision Pro, რაც ჩემი აზრით საკმაოდ კაი შედეგია. მაგრამ ხო, კაბელი გვაქვს აქედან გამოშვერილი, რომელიც სადღაც არის თავისის ქვეყნით. მერე გადავდივარ თვითონ ეკრანებზე ან თვალებზე, სადაც ზოგადად მეტას ძალიან კაი გაფართოება აქვს, მშვენიერი ეკრანებია თითო თვალზე, ანუ თითო ეკრანი, რაც არის ორივე მშვენიერი ხარისხის არის, ძალიან კაი გამოსახულება გვაქვს და ყველნაირად მაყოფილი ვარ. მაგრამ მერე გვაქვს Vision-ის ეკრანები, რომლებიც აი რამდენიმეჯერ ჯობია ამის გაფართოებას და ხვდები რომ აქაც რეალურად Vision-ი ბევრად წინ არის ვიდრე Quest 3. და ბარემ აქვე მოდი ეგრეთ წოდებულ გამჭვირვალე რეჟიმზე ან ფესტრუზე ვილაპარაკოთ. ორივეზე გვაქვს ეგ რეჟიმი, ანუ როცა ჩვეულებრივად იკეთია და გარშემო ყველაფერს ხედავ. და ზოგადად როცა ვიყენებდი MetaQuest 3-ს, ამ შემთხვევაში ყველაფერი ძალიან მომწონდა, ანუ გარშემო ყველაფერს ხედავ, რაღაც ტექსტის საკითხვაც შეგიძლია, ტელეფონის გამოყენებაც შეგიძლია, ხარისხობრივად ძალიან მაგარია, ხედვის ძალიან მაღალი კუთხე გვაქვს და რავი, საკმაოდ კმაყოფილი ვიყავი. მაგრამ მერე გამოვიყენე Vision Pro და მივხვდი რამდენად პირდ უკეთესი ხარისხი აქვს ამას და ეს ნუ ამასთან შედარებით ფას სამართლებს. ანუ ამაში იდეალურად ჩანს ყველაფერი გარშემო, ანუ რაღაც მომენტში გონია რომ უბრალოდ იყურები და ჰაერში კიდია ეს ჩვენი ფანჯრები. აი ესე, ანუ იმდენად რეალისტურია ყველაფერი. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ხელს უწყობს უკეთესი ხარისხის წინ კამერები, ასევე ეს ეკრანებიც უკეთესი ხარისხის როგორ აქვს და თალკე ჩიპიც კი აქვს ამისთვის Apple-ის ჩაშენებული, რომელიც ამ ყველაფერს მაქსიმალურად რეალისტურად ცდილობს რომ გვაჩვენოს. და თან ეგრეთ წოდებული დისტორცია რო აღნიშნო, ადრე მაგაზე არ ფიქრობდი, მაგრამ Vision-ზე არანაირი დისტორცია არ გვაქვს, ტელეფონი ძალიან ახლოსაც რომ მივიტანო, თან ცოტა ქვევით და ასე შემდეგ. როდესაც MetaQuest-ზე გვაქვს დისტორცია და ხვდები რომ ვა, რატო ესეთი განსხვავებული. მაგრამ ხო, ზუსტად ისევ აქაც Vision-ი წინ არის, რა თქმა უნდა. ინტროში ვახსენეთ თან ეგრეთ წოდებული ხელის tracking-ით ხო და მინდა გითხრათ ორივეზე საკმაოდ შთამბეჭდავია პირველ რიგში ეგ ფუნქცია რო გვაქვს. მაგრამ მოდი ჯერ მეტაზე ვიტყვი რომ ძალიან მომწონს მაგალითად ის რომ ხელს ვირტუალურად გვაჩვენეს, მაგრამ თან გვაქვს ეგრეთ წოდებული კურსორი და მაგ კურსორით ხვდები რას უნდა დააჭირო და როგორ უნდა მართო ეს ჩვენი ინტერფეისი, ხო? მაგრამ გვაქვს რეალურად რაღაცნაირი დაყოვნება და თითქოს ვერ მოყვება ისე როგორც შენ გიდა რომ მოყვებოდეს და რაღაც მომენტში ფიქრობ რომ აა ხო მე ხო ვიარ მოწყობილობა მიკეთია სახეზე. ანუ კი ეს ფესტრო მაგარია, ყველაფერს ხედავ გარშემო, მაგრამ ხო ეს ეგრეთ წოდებული პატარა დაყოვნებები გვაქვს. ამ შემთხვევაში კიდე დაყოვნება არანაირი არ გვაქვს, მინიმუმია დაყვანილი და იმდენად სწრაფად მუშაობს ყველაფერი, რომ ხვდები რამდენად მძლავრია ეს VR-ი ზოგადად. ჯერ მარტო თვალის კონტროლი რო ავიღოთ, აი თვალით უსწრაფესად ხდება ნავიგაცია, რა თქმა უნდა, და მე ხელსაც იდეალურად აღიქვავს და თან უფრო მაგრა ხედავს ხელს და მაგალითად აი ქვევითაც თუ გქონდა ეს ხელი და არა მაინც და მაინც წინ, მაგას უმარტივესად ხედავს და შედარებით დაბალ განათებაზეც კი აღიქვამს. ამას ცოტათი უჭირს, აი მაგალითად შუქი რო ჩააქრო დაბალ განათებიან ოთახში რო იყო, მან ცოტათი გაუჭირდება და მაინც და მაინც ისე აი ქვევით პირდაპირ ვერ ხედავს. ამას ქვევით აქვს რა თქმა უნდა კამერები და აქედან მაგიდანაც უფრო მარტივად აღიქვამს ამ ყველაფერს. ამიტომაც ამ შემთხვევაშიც კი ძალიან მაგარია რომ გვაქვს ეს ეგრეთ წოდებული ხელის კონტროლი, მაგრამ დაყოვნების გამო ეს ისე და ისე წინ არის. აი ხო, ამდენი რამე შევადარე უკვე და თითქოს ყველგან Vision Pro ჯობია. და რეალურად გასაგებია, რატომაც ჯობია, იმიტომ რომ მეგონი 7-ჯერ მეტი ღირს ამასთან შედარებით. მაგრამ ჩემი აზრით Meta ცოტათი სხვა რაღაცაზეა გათვლილი და პირდაპირი კონკურენტი ამის არანაირად არ გამოდის. მაგალითისთვის რა ვიღოთ, აი გასართობის საშუალება ძალიან მაგარია. ფილმების ყურება ძალიან კაია, მაგრამ VR თამაშებია ძალიან ბევრი შექმნილი სწორედ ამისთვის და აი VR თამაშების თამაში, ესე რომ ვთქვათ,
ძალიან მაგარ გამოსლებას გვაძლევს, რა თქმა უნდა, თან ამისთვის ჯოისტიკებიც კი მოყვება, ამ ჯოისტიკებით თამაში ხო საერთოდ მაგარია, რაღაცის აღება რო დაგჭირდება, იგი ძალიან მარტივად შეგიძლია, რაღაცას რომ მოეჭიდო და ასე შემდეგ, აი ეგ ყველაფერი იმდენად სასიამოვნო და ძალიან მაგარ გამოსლებას გაძლევს, რომ ჩემი აზრით აქედან ამ ყველაფერს ვერ მიიღებ, რომ დაემატოს რამე ვიარ თამაში. Ну, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით მგონია, რომ არ იქნება სანამ არ გავტესტავ, მაგრამ როდის იქნება, ეგ კაცმა არ იცის. თან ამასთან ერთად აქ გვაქვს უამრავი აპლიკაცია, გვაქვს ეგრეთ წოდებული მეტა სამყარო, სადაც შეგვიძლია მეგობრებს შევხვდეთ, ვიჭორაოთ, რაღაც მაღაზიებში წავიდეთ და ასე შემდეგ. მოკლედ, ძალიან სხვა სამყაროა და სულ სხვა რაღაცისთვის არის რეალურად ეს შექმნილი, რომ მაგალითად სამსხურის მერე მოხვედი და მოწყდი რეალობას. გაერთე შენთვის არც დაიღალი, არც არაფერი და 1 საათის განმავლობაში ითამაშე, გეყოფა. Morcha. Magram mere midivart vision-ze, romelits realurat isuda isev aris, chemi azrit produktivobaze katuli, ro maksimalurat kaimartivo magalitsat mushaobis protsesi da tan maksimalurat developerovis tsari es qualaferis shekmnili. Qol shtkhovashi Apple-its rogorc chans ar atsveba khalks, ro midit da iqidet da gaertet am ragatsito. Imitom ro imdenat aranaeri aplikatsia ar aris jejerobit amaze, tundats YouTube-is aplikatsia ar aris jejerobit ak, ro ragatsomenchi vertsvdebi rashi unda gamoiqeno. Magram gvaqs egretsodebuli Apple-is ekosistema, sadats umartivesat ertveba esets, anu zhan martivat da uzrafesat shegvizlia da ukavshirdet Mac-s, gavshalot Mac-is ekrani uzarmazar ekranat, magalit ravits 200 ინჩი გავაკეთოთ, გავხსნათ გვერდზე კიდე Vision OS-დან რაღაც აპლიკაციები და multitasking-ში ვიყოთ მაქსიმალურად ყველგან, ყველანაირად ჩართული ვიყოთ მუშაობის პროცესში, რაც ისუდა ისე გვიმარტივებს ამ პროცესს და რა ვიცი, უმეტესად მუშაობ ისუდა ისე ამ ყველაფერში, ანუ მაუსი, კლავიატურა, აქაც მუშაობს, იქაც მუშაობს, აქეთ ჟესტების ნავიგაცია გაქვს და მოკლედ აი ამ ყველაფერში რა თქმა უნდა ძალიან მაგრები არიან, მოდი პირდაპირ ვიტყვი Apple-ში. მაგრამ ჩემი აზრით ჯერჯერობით სისულელია ამ ორი რაღაცის ესე პირდაპირ შედარება, რომ სხვადასხვა რაღაცისთვის არის შექმნილი. აპლიკაციები არ არის თქო არანაირი ჯერჯერობით ისეთი, არც თამაშები არ არის ამისთვის პირდაპირ VR-ისთვის შექმნილი, ამიტომაც იდეები ბევრია და სწორედ მაგიტომ გონია, რომ Apple-მა ეხლა გამოუშვა ეს, რომ დეველოპერებმა შექმნან უკვე საჭირო და ძალიან მაგარი აპლიკაციები და რახან Apple-ია ჩემი აზრით ხელსაც უფრო მალე მოკიდებენ და თან რახან ეს პროვერსია, რატომაც გონია, რომ როცა გამოჩდება რაღაც საინტერესო აპლიკაციები და ცოტათი შეივსება მაღაზია, მერე ამის უფრო light ვერსია, ანუ არაპროვერსია გამოვა, რომელიც უფრო ნაკლებიც იღირება, რომელიც უმეტესობისთვის ხელმისაწვდომი იქნება, იმიტომ რომ თამეთ ახმეთ საკმაოდ ძვირი ღირს ჯერჯერობით ეს და აი მერე უკვე საინტერესო იქნება, რაც შემოგთავაზებს Apple-ის საბოლოო ჯამში. ამიტომაც ასე, მოკლედ ორი საკმაოდ საინტერესო VR მოწყობილობა, ჩემი აზრით ორივე სხვადასხვა რამეზეა გათვლილი, ორივე მომწონს, მაგრამ VR-ი ჩემთვის არ არის. ეხლა თქვენ დაწერეთ, რას ფიქრობთ, რომელი გირჩენიათ აქედან, Meta Quest 3 თუ Apple Vision Pro. ხო, მე დაგემშვიდობი და ჩვენ რა თქმა უნდა შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.